ჩემ ბიჭსაც ისე არ დავტოვებდი, რა თქმა უნდა, ჩემ ნიკოლოზს და შევუძინე ასეთი საპარსი პაწუკა საყვარელი. ესეც სამგზავროდ. არა ვიცი. აი ასეთი ძალიან საყვარელი. აბა ვნახოთ. მეც მაინტერესებს. აი, უი, ამას ხო მოყვა სხვათა შორის ესეთი დამტენიც, ეხა აღარ ამოვაზრობ. რა ვიცი, იქნება აღარ ჩავი. ხო, ასეთი დამტენი და აი ასე დევს, ნახეთ. აი ასეთი ესა. ასეთი. ტობი, მოდი. ტობი, მოდი. ტობი ვიღაცას უყეფავს იქ გარეთ. ხო, აი ასეთი. აბა ამოვიღოთ. ესეც ეს იტენება სხვათა შორის, მინდა გითხრათ. ხო, ესეც, უი, ამასაც მოყვა, ნახეთ პატარა რაღაცა სავარცხელივით, აბა ბეწვები რო გაარიდო. ხო, ასეთი სავარცხელით და აი ასეთი პაწუკა, უი, ეს ამას ეს ეხსნება და ასეთი საპარსი. აქ ალბათ ირთვება, არ ვიცი ხო ირთვება, ალბათ დამჯდარია. აი ეს დასატენი აქვს აქ, უი, მზე გამოვიდა რა კაი. ხო და ასეთი პაწუკა წვერის საპარსი, ესეც ჩემ ბიჭს საჩუქრად, ჩემ კარგ. ხო, ამასაც აქვს ადგილი რატომაც არა ძვირი არა ღირდა, ესეც სადღაც 16 17 ლარი ღირდა. და რა ვიცი, შევუძინეთ მეუღლეებს, შვილებს, საჩუქრად, ბიჭებს, რა ვიცი, რატომაც არა, ხო? ანუ ყველას უხარია საჩუქარი, არა აქვს მნიშვნელობა, ძვირფასია თუ დიდ ფასიანია თუ პატარა ფასიანია, საჩუქარი ყოველთვის ბედნიერების მომტანი არის ყველასთვის, მამაკაცისთვის თუ ქალისთვის და რა ვიცი, გაუკეთეთ ერთმანეთს საჩუქრები შეძლების და გვარად, რა თქმა უნდა, გაახარეთ ერთმანეთი, გიყვარდეთ ერთმანეთი. გადავიდეთ მოკლედ. ეხა ბოლო ის დაგვრჩა, ბოლო შენაძენი და ეს არის ჩემი, აბა გამოიცანით, ქოშები. ზაფხულის ქოშებიც გამოვიწერე. სხვათა შორის ბევრი ქოში მაქვს რამდენიმე გამოწერილი თემუდან და ძალიან კმაყოფილი ვარ. ბოტასებიც მაქვს გამოწერილი და ძალიან კმაყოფილი ვარ. ძალიან კმაყოფილი ვარ და ასე რომ აბა ვნახოთ. აი ნახოთ. აი ასეთი შენაძენი გვაქვს. ტობი იმაშება, ტობი ცელქობს. ხო, ასე რომ აი ასეთი ქოში გვაქვს შეძენილი. ძალიან ლამაზი, კარგი. სხვათა შორის კარგი ხარისხის, არ იღუნება, მინდა გითხრათ. ასეთი ბრწყინვალა მე რომ მიყვარს გოგოებო, ნახეთ. რა ვიცი, ესეც ძალიან ძვირი არ ღირდა, სადღაც 40 ლარამდე. ეს არის სხვათა შორის ზომა არის ევროპული, ანუ ჩინურისგან რა თქმა უნდა განსხვავდება, ანუ უნდა ეს 40 ზომა გამოვიწერე, იმიტომ რომ ჩვენ 39 არის 40, ჩემთვის პირადად, არ ვიცი, მე ესე ვიცმევ. ხო, დრო იყო რომ 38 მქონდა, მაგრამ ეხა 39-ს ვხმარობ, ანუ ამ ზომას 40-ს. და რა ვიცი, შედით, ნახეთ, ზომები კარგად აარჩიეთ. ფაქტია, რომ ჩემთვის სწორი ზომა ჩამომივიდა, იმიტომ რომ პირველი არ არის ეს ჩემთვის შენაძენი და უკვე რახან გამოცდილება მაქვს, ვიცი უკვე რომ როგორი ის ჩამომივიდოდა და ჩამომივა. აი ასეთი სილამაზე და ასეთი ზაფხულისთვის, სასეირნოდ, რა ვიცი, პარკში და რა ვიცი, ნუ მოკლედ რა. მარტივი, ადვილი, რა ვიცი და ძალიან საყვარელი ქოშუკები. სასეირნოდაც და რა ვიცი, ყველაფერში გამოგვადგება. ნუ სერიოზული იმისთვის არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ესე მარტივად სასეირნოდ ეზოში და იმაში, რა ქვია, პარკებში ზღვაზე და. დაჩაზე და იმაზე ძალიანაც ადგილი აქვს. რა ვიცი, ვისაც როგორ უნდა იქ ჩაიცვას, რა თქმა უნდა. მე ასეთი გეგმა მაქვს, მოკლედ ამაში გამოვიყენებთ. ასე რომ, აი ასეთი ქოშუკებით დაგემშვიდობებით დღეს, დღევანდელ დღეს და მინდა გითხრათ, რომ სანამ ახალი ამანათი ჩამომივა, გოგოებო და ბიჭებო, მანამდე ვეცდები, რომ ეს ერთი კვირა რამე შემოგთავაზოთ, რამის ანბოქსინგი, არ დავასპოილერებ და რაღაცას აუცილებლად ისეთ თქვენთვის საინტერესოს გადავიღებ, რომ თქვენთვისაც საინტერესო იყოს, ჩემთვისაც საინტერესო იყოს და რა ვიცი, მიყურეთ, გამომიწერეთ. ნახოთ აბა რა საინტერესო რამე შემოგთავაზებთ. მე თვითონ ჯერ კიდევ ფიქრში ვარ და თუ რამე იდეები გაქვთ მომაწოდეთ. ანუ ჩემთვისაც ახალია რა თქმა უნდა, ახალი დაწყებული რომ მაქვს საქმე, მეც ვფიქრობ თქვენ რას შემოგთავაზოთ და არავისთვის არ არის საიდუმლო, რომ ეს ძალიან ისეთი საქმე არის, რომ გინდა რომ ყველანაირად საინტერესო რამე შემოგთავაზოთ, საინტერესო ვიდეო გამოვიდეს, კარგი რამეები განახოთ, თქვენც გახალისდეთ, მეც გავხალისდე და ბევრი ნახვები გვქონდეს, ბევრი გამომწერი მყავდეს. ხო, ძალიან, ძალიან უღრმესი მადლობა ყველას, რომ მიყურებთ, ვინც გამომიწერეთ, ვინც ჩემი გამომწერები ხართ, როგორც ვიტყვი ხოლმე, თქვენ ყველანი ჩემო ძვირფასებო და ლამაზებო და კარგებო, ყველა თითოეული თქვენთაგანი ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანი არით და ძალიან მნიშვნელოვანი ხართ ჩემთვის ჩემი არხის განვითარებისთვის აუცილებლად უნდა გამომიწეროთ, ვისაც მოგწონვართ, ვისაც არ მოგწონვართ, როგორც ვიტყვი ხოლმე. ხო და რა ვიცი, გელოდებით ჩემს ვიდეოებში, რომ მიყუროთ, გამომიწეროთ, დამილაიქოთ ვიდეოები, დამიგულეთ და რა ვიცი, გიყვარდეთ ერთმანეთი, პატივს ცემდეთ ერთმანეთს და კოცნით მიყვარხართ თქვენი ლუსი ნანიკო და ბედნიერ დღეს გისურვებთ, წარმატებულ დღეს, წარმატებულ ცხოვრებას. იყავით ლაღები, ლამაზები, ბედნიერები, შეყვარებულები და რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ ჩემო ძვირფასებო, ჩემო კარგებო, ჩემო ლამაზებო და ჩემო მშვენიერო მეგობრებო. აბა დაგემშვიდობებით ამ ლამაზ და კარგ ნოტაზე. კარგად იყავით, ბედნიერად. დროებით.